ევროპის დღე ჯანსუღ კახიძის სახელობის ბაღში მიღება საქართველოში აკრედიტებული ელჩიები და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ევროპული ქალაქების თემაზე ფოტოგამოფენა გაიმართა, კონცერტში მონაწილეობა თბილისის ბიგ ბენდმა მიიღო. ევროპის დღე ევროკავშირის წევრობის სურვილ ქვეყნებში 1950 წლიდან აღინიშნება. ევროპის დღის აღნიშვნა არ არის უბრალოდ კალენდარული მოვლენა. ეს ჩემის აზრით პირველ რიგში უნდა იყოს ჩვენი საზოგადოების თითოეული ჩვენთაგანის აი ამ თანაზიარობა, აი ამ ღირებულებათა სისტემაც, რასაც ქვია რასაც მისდევს და რითაც ცხოვრობს ევროპული დიდი ოჯახი. ამიტომ უფრო მეტი პოპულარიზაცია ჭირდება პირველ რიგში აი ამ ღირებულებათა სისტემას. ეს არის ბუნებრივი ადამიანის უფლებები, ეს არის სწორი და გამჭვირვალე მართლობა. ევროპის დღე არა მარტო ევროკავშირის ქვეყნებში, არამედ მთელს მსოფლიოში აღინიშნება. თბილისში ამ დღეს კიდევ უფრო განსხვავებული მნიშვნელობა აქვს, რადგან თბილისი ნამდვილად ევროპული ქალაქია. მოხარულია რომ აქ ამდენ ხალხს ვხედავ. ეს საქართველოს არჩევანის კარგი გამოხატულება.